დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, ჯვართამაღლების ტაძრის წინამძღვარი დეკონაზე თეოდორე გიგნაძე. დილამშვიდობის მამაო დაგლოცოთ. ქრისტემ დაგლოცოთ, კარგად ხაროთ უფრო. მამ თეოდორე, ჩვენ ახლა ვართ მარხვის პერიოდში, პეტრე პავლობის მარხვას აღნიშნავთ, სულ რამდენიმე დღეში პეტრე პავლობას ვიზეიმებთ და იქნება ზოგადად რო ვისაუბროთ მოციქულებზე, პეტრეზე, პავლეზე, ზოგადად მათ როლზე, მათ მნიშვნელობაზე ჩვენს ცხოვრებაში, ეკლესიის როლზე, ეკლესიის ცხოვრებაში, ზოგადად მათ მნიშვნელობაზე. მამაო, ვიდრე პასუხს გაგცემთ, მინდა მაყურებელს უთხრა, რომ შეუძლიათ თუ კი გაუჩნდებათ შეკითხვა, მოძღვართან კითხვები მოგვწერონ Facebook-ის გვერდზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება ან ჩემს პირად გვერდზე ელისაბედ აბულაძე ლათინური ასოებით შეგიძლიათ აკრიბოთ. ასე რომ ველოდებით თქვენ შეკითხვებს. 12-ში მართლაც ვიზეიმებთ ამ ორი დიდებული მოციქულის ხსენებაა და რა თქმა უნდა ყოველთვის ამას ხშირად ვამბობთ, რომ როდესაც ჩვენ ეკლესია გვაწოდებს რაიმე დღესასწაულს, ან მარხვას, ან დღეს, ყოველთვის უნდა ვცდილობდეთ, რომ ჩავწვდეთ არა უბრალოდ გავიაზრო, უფრო სწორად გავიგოთ ამ დღესასწაულის ან დღის ან მარხვის რაღაც ისტორიული რაკურსები კი არ გვაინტერესებდეთ მხოლოდ, აი ვთქვათ, როგორ მოხდა, რანაირად დაწესდა და ასე შემდეგ. არამედ ჩავწვდეთ არსს და პირველ რიგში ვგულისხმობ იმას, თუ რამდენად გვეხება დღევანდელ ქრისტიანებს ესა თუ ის მოვლენა, ესა თუ ის დღესასწაული, მარხვა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რელიგიური ცხოვრება ხშირად ვითქვავს, რომ ეს ზედროული ფენომენია. ყველაზე მთავარი რაც არსებობს ეკლესიაში, ეს არის ევქარისტია, რომელიც არის ცენტრი, გული ეკლესიური ცხოვრებისა. ევქარისტია სწორედ ზედროული ფენომენია, მაცხოვარმა იგი ისე აღასრულა და ისე აღავლინა პირველად, რომ აი მიანიშნა სწორედ, რომ იგი არის სივრცისა და დროის კონტექსტიდან ამოღებული. ან მე ვგულისხმობ იმ საიდუმლო სერობას, რომელიც უშუალოდ მაცხოვარმა, თუმცა ყველა საიდუმლო სერობას, ანუ ყველა წირვას უშუალოდ მაცხოვარი აღასრულებს. მაგრამ ისტორიულად როცა ეს მოხდა პირველად, ახლა მე ამის განმარტებას არ დავიწყებთ, ადრეც გვისაუბრია ამის შესახებ, ესე იგი ისტორიული სივრცისა და დროის კონტექსტიდან ამოღებულია. ანუ ყველაზე მთავარი. და აქედან გამომდინარე ყველაფერი რაც ხდება ეკლესიაში ზედროულია და ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანს უნდა განვუკუთნოთ აი დღეს მე 2000 წელს 2000 წლის მერე 21 საუკუნეში, ვთქვათ, როგორ უნდა გამოვიყენო ეს, რანაირად მეხება მე ეს საერთოდ, რა მნიშვნელობა აქვს ამას ჩემთვის და ასე შემდეგ. და საერთოდ აღმოვაჩენთ, რომ ყველაფერი, რასაც ვთქვათ, წმინდა ეკლესია გვასწავლის, რომელიც რა თქმა უნდა ეფუძნება საღვთო გარდამოცემას, რომლის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასი გამოღვლინება ეს არის წმინდა წერილი. წმინდა წერილი ეს არის ცოცხალი, მარადცოცხალი რამ, რომელიც ამოუწურავია და სწორედ ესე იგი იმდენად თანამედროვეა და იმდენად ყოველდღიური და იმდენად პირადია, რომ რაც მეტად ეცნობ იმას, მეტად გაოცებული და გაკვირვებული ჩნები თუ ყველაფერი ეს როგორ დაიწერა შენთვის, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ყველაფერი რაც დაიწერა წმინდა წერილში ჩვენ სამოძღვრებლად დაიწერა. საერთოდ მოციქულთა მარხვას შესახებ ისტორია ვთქვათ, ყველგან წერია ამის შესახებ თუ როგორ დაწესდა ეს ეკლესიაში, ვთქვათ, რატომ არის, ვთქვათ, ერთ დღეს არის ხსენება ამ ორი მოციქულისა, რომ ისინი ვთქვათ ერთ დღეს აღესრულენ და ნუ სხვადასხვა ვერსიებია ეგ კალენდარული ერთი დღე თუ ფაქტობრივად ერთი დღე. თან საინტერესოა ისიც, რომ პეტრე მოციქული არის ერთ-ერთი, რომელიც ვთქვათ 12 მოციქულთაგანია. ძალიან საინტერესოა პეტრე მოციქული და წმინდა წერილი საინტერესოდ აბსოლუტურად გულწრფელად გვაწვდის, გვაჩვენებს პეტრე მოციქულის პიროვნებას თუ როგორი ეს არის გულმხურვალი, ეს არის საერთოდ ერთგული, ეს არის საერთოდ თავდაბალი. აი პირველი გახსოვთ მისი ეს გზნებარე, როგორც აი ესეთი დაუროკებელი პირველი რეაქცია, როდესაც პირველი შეხვედრა, ნუ ერთ-ერთი პირველი შეხვედრა ყოველ შემთხვევაში, ესე იგი პეტრე მოციქული თავისი საქმის პროფესიონალია, მეთევზეა. და ამ დროს მოდის ვიღაცა ადამიანი, რომელიც არ არის მეთევზე და ჭკუას ასწავლის, არიგებს. იცი რა, ეხლა წადი და ითევზავე აქა და აქ ესე გააკეთე. ბუნებრივია ნებისმიერი პროფესიონალი ხარ, ნებისმიერი ჩვენთაგანი რაღაც შენ მე რას მასწავლი, მე უკეთ არ ვიცი, კაცო, რო და ხელ თევზე არ არის და რას მეუბნები. ეს საოცარი თავდაბლობა, ის მანამდე ღვთის სიტყვას ისმენს, ხო? ღვთის სიტყვას ისმენს და მის გულს ხვდება. ანუ პატივს ცემს უკვე ამ ახალად გამოვლენილ მოძღვარს. პატივს ცემს, მაგრამ მან თევზაობა არ იცის, ესე თვლის, მაგრამ აი პატივისცემის გამო, სიმდაბლის გამო ემორჩილება. ხდება სასწაული, რას რამდენი როგორი რაოდენობის თევზს იჭერს. და მერე ხვდება რა, რომ მის წინ ჩვეულებრივი ადამიანი არ ადგას, ანგარიბის განცდა კი არა აქვს, რომ უი რა კაი მეგობარი შევიძინე, ესე ყოველ დღე რომ ამდენ თევზს დამაჭერინებს, გამვდიდდები. არამედ დაემხობა და ეტყვის, რომ განვე ჩემგან, მე კაცი ცოდვილი ვარ, ანუ ეს საოცარი განცდა. ანუ აი ეს ორი რამ, მისი თავდაბლობა, მორჩილება და მერე ეს საოცარი აღქმა საკუთარი ცოდვილობისა და აბსოლუტური უანგარობა, ეს არის ის თვისებები, რომელიც რა ვიცი, აბა ჩვენ ოდეს მე კი მივაღწევთ ამას, მაგრამ უნდა, ანუ რისთვის დაიწერა, ჩვენთვის სამოძღვრებლად დაიწერა, ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ვთქვათ, რომ იცი მე ამას ვერ შევძლებ, ეს მე არ მეხება. იმიტომ როგორც კი ადამიანი იტყვის ნებისმიერი, ვთქვათ, მინიშნებაზე წმინდა წერილით, რომ ეს მე არ მეხება, ჩათვალე რომ შენი საქმე რაღაც ძალიან ცუდად არის. იმიტომ რომ ეს გეხება სინამდვილეში. გესმით? ანუ ეს საოცარი შტრიხი პეტრე მოციქულისა და აქედან გამომდინარე ხდება სწორედ ის მოციქული, აბა ისე ჩვენ ვფიქრობთ, რომ კი, ღმერთი ირჩევს, რა თქმა უნდა. ღმერთი ირჩევს, ღმერთი გაძლევს ნიჭს, ყველაფერს. საერთოდ შენი გული რო ცემს და რო არსებობს, ეს ღმერთისაგან არის, მაგრამ შენში არის რაღაცა ის, რის გამოც მერე ღმერთი გამოგირჩევს. თითოეული ჩვენთაგანისათვის ეს დაფარულია. მე არ ვიცი თქვა რატო გავხდი მორწმუნე. არ შენ არ იცი და არ შენ, არც თითოეულმა ჩვენთაგანმა არ იცის. იმიტომ რომ ეს თუ დაინახე რატო გახდი მორწმუნე, იმ წამსვე დაკარგავ რწმენას, იმიტომ რომ იმ წამსვე ესე იგი ეს რა ყოფილა. მაგრამ აი ეს პეტრე მოციქულის მაგალითზე ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ამას წმინდა წერილი გვაწლევს და გვიშიფრავს და ჩვენ გვაძლევს საშუალებას ის სათნოება, რომელიც პეტრე მოციქულს აქვს, რის გამოც იგი უფალმა გამოირჩია, ეს სათნოება ჩვენ მოვიხვეჭოთ, ხო? აი ესეა. და მაყურებელს აქვს ასეთი შეკითხვა, გვწერს ერთ-ერთი მაყურებელი, შეიძლება თუ არა ჩაითვალოს, რომ პეტრესა და პავლეს ღვაწლი გამოარჩია მაცხოვარმა, ვინაიდან მათი მარხვა არის დაწესებული და აღვნიშნავთ პეტრე პავლობას. მე რა ჯერ ერთი რომ ახლა პეტრე პავლობის მარხვა რო თავისთავად ცხადია ისინი გამორჩეულნი არიან როგორც თავნი მოციქული, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ამით ვთქვათ იოანე მოციქული დაკნინებულია, ხო? ჩვენ ის ეკლესია მათ მაგალითზე საერთოდ გვასწავლის თუ როგორ უნდა მივბაძოთ მოციქულებს, როგორ და მათ მაგალითზე სხვა მოციქულებსაც. როგორ განა იოანე მისაბაძი არ არის, თქვა, განა ნათანაელი მისაბაძი არ არის, რომელსაც საოცარი ძიება აქვს ღმერთისა, რომელიც ლეღვის ქვეშ ზის და როგორ ხვდება, რომ მის წინ ჩვეულებრივი ადამიანი არ არის, როგორც როცა ქრისტე ეტყვის, რომ საიდან მიცნობ ნათანაელი რო ეკითხება და შენ ლეღვის ქვეშ რო იყავი, მაშინ გიხილე. და იმ წამსვე როგორ მიაგებს პატივს, ხო, შესაბამის შენ ახლა ანუ როგორ აღიარებს მას ღვთის ძედ და ქრისტედ. ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ამ შემთხვევაში ნათანაელი რა მაგალითს გვაძლევს? ადამიანის გული მუდამ მზაობაშია ღმერთთან შეხვედრისა უნდა იყოს. იგი მუდამ უნდა ეძებდეს ღმერთს და თუ ადამიანი აი ამგვარ მდგომარეობაში იმყოფება, ის აუცილებლად შეხვდება ცოცხალ ქრისტეს თავისი ცოცხლეში. არა მარტო ნათანაელი მაშინ, არამედ თითოეული ჩვენთაგანი, იმიტომ რომ უფალი გვეუბნება, რომ მე მარადის თქვენთანავ. აი ესე. მაგრამ ამ შემთხვევაში ეკლესია გვასწავლის წმინდა პეტრესა და პავლეს მაგალითზე. და აი პავლე მოციქული საინტერესოა იმით, რომ პავლე მოციქულის მდგომარეობა რაღაცნაირად გავს ჩვენ მდგომარეობას. მე ამას იმ გაგებით კი არ ვამბობ, რომ ჩვენ ვედრებით პავლე მოციქულს ღმერთთან დაგვიფაროს, მაგრამ ჩვენ უნდა მივბაძოთ პავლე მოციქულს, ამას თავად პავლე მოციქული გვეუბნება, მობაძავ ჩემ და იქმენითო, ვითარცა მე ქრისტესა. ეხლა პავლე მოციქულს რატოა ჩვენთვის საინტერესო? პავლე ისე როგორც ჩვენ არ იცნობს ქრისტეს ხორციელად. ეხლა ერთ რეგიონში ცხოვრობენ, მაგრამ მაშინდელი კომუნიკაციის პირობები მოგეხსენებათ, ნუ ისე მოხდა, რომ ისინი ერთმანეთს არ შეხვედრიან. პავლე მოციქული ესე იგი აქტიურობას იწყებს როგორც საზოგადო მოღვაწე, მაშინ როცა უკვე უფალი გარდაცვლილია და აღმდგარიც და ამაღლებულიც არის. ანუ მიწიერად არ შეხვედრია და პავლე მოციქული ქრისტიანობას იცნობს საიდან? ეკლესიიდან, ეკლესია უკვე არსებობს და იწყებს ეკლესიის დევნას. ანუ არ იცნობს. ანუ და არის ამავე დროს ესე იგი მოშურნე იუდეველი, რომელიც დევნის. ფაქტურად ათეისტი იმ გაგებით, რომ ებრძვის ქრისტეს, ხო? მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ პავლე მოციქულის მოქცევა როგორ ხდება განსაცვიფრებლად. აი იქ ერთი ნიუანსია. პავლე მოციქული მოექცევა საკუთარი, მას ეცხადება ქრისტე, ჩვენ ვიცით, და როდესაც და მიდის იმისთვის, რომ დაარბიოს ეკლესია და ქრისტე მაშინ ეცხადება. და ეს გამოცხადება მისი სუბიექტური გამოცხადებაა. ეს ძალიან საინტერესოა, რატო? საერთოდ ეკლესიაში ეკლესია გვასწავლის, რომ არ შეიძლება ღმერთზე მხოლოდ თეორიულად იმსჯელო, აი ვთქვათ, მხოლოდ გონებით, რომ აი არის ღმერთი და ეს არის სწავლება და მე მას ვიღებ, მაგრამ ამავე დროს არ შეიძლება და სუბიექტური გამოცდილების გარეშე და არ შეიძლება ასევე სუბიექტურ გამოცდილებას დაერტონო მარტო, ისე რომ ეს არ იყოს დამოწმებული ობიექტური რეალობით. აი პავლე მოციქულთან საოცარი ისაა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას ქრისტე ეცხადება, და როგორ ეცხადება, ხო გვახსოვს, ესე იგი ნათელი ხმა, რატომ დევნი დაემხობა, დაბრმავდება, მერე იქ ანანიას გამოეცხადება, ვთქვათ, ამასაც უფალი გააგებინებს, რომ მასთან მოვა ანანია, მერე თვალებს ახილვა, მერე ნათლობ, ნუ და ეს და მერე უფალი მას პერიოდულად ეცხადება უკვე და ასწავლის და ასწავლის ყველაფერი რაც მოციქულებმა იციან, ის იცის პავლე მოციქულმა და არა სხვებისგან, არა ადამიანისგან, არამედ კვლავ უფლისაგან, იგივე ევქარისტიის საიდუმლოებას ასწავლის და ასე შემდეგ. ანუ პავლე მოციქული განისწავლება როგორ, რატომ არის მოციქული? რატომ არის მოციქული შერაცხილი აი 12 მოციქულთან ერთად? იმიტომ რომ მას ადამიანისგან არ უსწავლია. აი სხვა ვთქვათ მოწაფეები ვთქვათ ხო მოციქულთა მოწაფეები ისინი სწავლობენ მოციქულებისგან. ეს თავად ქრისტესგან სწავლობს, თავად ქრისტემ გამოირჩია მაშინ როცა იგი აღდგარია და ამაღლებული. მაგრამ რაღაცა საოცარ რაღაცას ჯერ სიბრძნე პავლე მოციქულისა სიმდაბლე. იგი მიდის და შემდეგ მოციქულებს ნახულობს და ის რაც მას სუბიექტური გამოცდილებად აქვს მიღებული, ამოწმებს თითქოს და იმ ობიექტურ სწავლებასთან, რაც მოციქულებს აქვთ, იმიტომ რომ მოციქულები უშუალოდ იცნობენ, აი მათ ავტორიტეტს, მათ ცოდნას, მათ გამოცდილებას ქრისტესთან ურთიერთობისა, როცა ქრისტე მიწაზე იყო, ამასაც პატივს მიაგებს და ამით გამტკიცდება მისი, ესე იგი, სუბიექტური გამოცდილება და ეს მაგალითია ჩვენთვის. თითოეულ ჩვენთაგანს უნდა ქონდეს თავისი სუბიექტური გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დამოწმებული იმ ობიექტური სწავლებით, რომელიც 2000 წელი ეკლესიაში არსებობს და ამავე დროს ის სწავლება, რომელიც 2000 წელი ეკლესიაში არსებობს, უნდა იყოს განცდილი სუბიექტურად და ანუ რასაც ჩვენი პირადი ურთიერთობა ქვია უფალთან და ღმერთთან. პავლე მოციქულის საოცრება. მე შემიძლია ვთქვა ესეთი რამ, რასაც ქრისტიანობა პრინციპში გვასწავლის, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ ქრისტიანები, ჩვენ უნდა გვქონდეს მუდმივი ურთიერთობა წმინდა წერილთან. სხვათა შორის აქვე მინდა შენიშნო ის სახით ვთქვა, რომ დღეს ძალიან ბევრი გამოცემაა წმინდა წერილისა, მაგრამ აქ უნდა გვქონდეს წმინდა წერილთან ურთიერთობა, აი რაც არის გავრცელებული ძველ ქართულად კანონიკური ტექსტი გიორგი მთაწმინდესეული, ესე იგი რედაქციით. რატომ? იმიტომ რომ და რატომ არა ახალქართული? ახალქართული შეიძლება უკვე უპირველეს შემთხვევაში გამოყენებული იქნას როგორც ლექსიკონი, ვთქვათ, როცა მე რაღაც ვერ გავიგე და ჩავიხედე. რატომ? იმიტომ რომ წმინდა წერილის სიტყვები არის სული. პავლე მოციქულის ისევ და უფრო სწორედ უფლის სიტყვებია ეს, ჩემი სიტყვები სულია. ანუ სულია უფლის სიტყვები. ანუ ეს არ არის მარტო რაღაც ვერბალური რაღაც ინფორმაცია, რომელიც გონებისთვის არის განკუთვნილი. ეს ქრისტეს შესამოსელია, რომელსაც ეხები და განიკურნები. ასეთი შესამოსელი აქვს სხვას, მაგრამ ეხები და არ განიკურნები. ანუ ენერგია, ღვთაებრივი ენერგია და მადლია ქრისტეს შესამოსელში, თუმცა როგორც ნივთიერება ის იგივეა რაც სხვა შესამოსელი. როცა მოციქული, რომელსაც აქვს სული ქრისტესი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ვისაც სული ქრისტესი არ აქვს, იგი არ არის მისი, მოციქული აი იმ გამოცდილებას, იმ სულიერ სამყაროს, რომელიც ამა სოფლის სულის საწინააღმდეგო, რაც ღვთის სულია ადამიანში, ხო? ადამიანში ფეთქავს ეს ღვთის სული, როგორც ქრისტე გვასწავლის ადამიანის გულში, ანუ ანატომიურ გულს არ ვგულისხმობ. ეს ამ სულით იძერწება ის სიტყვები ძველბერძნულად კოინე დიალექტზე, ანუ ჩამოქანდაკდა, ჩამოიქნა და ანუ ეს მატერიალური ფორმა სიტყვებისა არის მატარებელი იმ სულის, იმიტომ რომ მოციქული ამ სულით აქანდაკებს და ამ სულით ძერწავს, ხო? ანუ ღმერთთან ერთად თანამშრომელია ამ შემთხვევაში მოციქული და აი ამგვარად ჩამოიქნა ეს და ამიტომ როცა ორიგინალში კითხულობ, ეს ორიგინალში მარტო ინფორმაციას კი არ იღებ, ეს პირდაპირ სულზე მოქმედებს, არა მარტო ინტელექტზე, არამედ სულზე. რაც შეეხება გიორგი მთაწმინდელი, მანამდე ექვთიმე, ხო? ისინი იგივე სულისანი არიან, რა სულისაც მოციქულები იყვნენ. მათაც იგივე ქრისტეს სული აქვთ, რა სულის ქრისტე მოციქულებს ქონათ. ამიტომ, როდესაც მათ ძველბერძნულიდან გადმოვა გადააქვთ ქართულ ენაზე, ხო? რასაც ვთქვათ, ჩვენ ახლა ვკითხულობთ, ეს ქართულ ენაზე გამოქანდაკებული ჩამოქნილი სიტყვები იგივე სულის მატარებელი, იგივე ხელთუქმნელი ენერგიის, ღვთაებრივი ენერგიის, თაბორისეული ენერგიის მატარებელი სიტყვებია. და ამიტომ ესე ისე იწოდება, რომ აი გიორგი მთაწმინდესეული და ექვთიმეს ეს სახარება, სამოციქულო აპოკალიფსი, ეს ფსალმუნები და ასე შემდეგ, ეს არის იგივე ორიგინალი. რა თქმა უნდა, იგი თარგმანია. რა თქმა უნდა, თარგმანში გარკვეული განსხვავებები არსებობს, მაგრამ სულით ორიგინალია. ამიტომ როცა ჩვენ ვიღებთ ამ წიგნს და ვკითხულობთ, იცოდეთ, რომ პირდაპირ ღვთაებრივი სული და ენერგია მოქმედებს თქვენზე. ახალი ქართული გამოიყენებთ მხოლოდ იმისათვის, რომ გაუგებარი ადგილები აზრობრივად გაიგოთ და აქ მინდა ესეთი რამე გითხრათ, რომ სახარების გაგება, ოთხთავის გაგება აბსოლუტურად შეუძლებელია თუ სამოციქულოს ამავე დროს სამოციქულოსთან არა გვაქვს ურთიერთობა. ამიტომ პარალელურად უნდა ვკითხულობდეთ ყოველდღიურად, სამოციქულო განმარტავს. იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს, მობაძავ ჩემ და იქმენით, ვითარცა მე ქრისტესა და აი ქრისტეს უნდა მივბაძოთ, ეს არის ჩვენი სულიერი ცხოვრების არსი, ხო? ქრისტეს უნდა მივბაძოთ, მას მივემსგავსოთ და ქრისტეს სახე ხატება სახარებაშია. მაგრამ პავლე მოციქული, სხვა მოციქულები განმიმარტავენ, თუ როგორ უნდა დავინახო, როგორ უნდა გავიგო და როგორ მივიახლო და როგორ გავხდე მისი სულის მატარებელი. დიახ, ზოგიერთი ადგილი შეიძლება ახალ ქართულითაც ვერ გავიგოთ ვთქვათ, ხო, სახარებაში. ძალიან ბევრი ადგილია ასეთი. განსაკუთრებულად, სხვათა შორის, სიღრმისეულად სახარების გაგება, ეს ინტელექტუალურ გაგებას არ გულისხმობს, უბრალოდ ეს არის რაღაც ვერბალური წყარო და რაღაც რაც მეტი ეს არის ჭა, რომელსაც რაც მეტ წყალს ამოიღებ, უფრო სუფთა წყალი ამოდის. მაგრამ რაც შეეხება აზრობრივადაც ბევრი რამის გაგება რთულია, განსაკუთრებულად პავლე მოციქულისა, რომელსაც საუბრის რაღაც ექსპრესიულობა, საოცარი დინამიკა, ცვალებადობა ახასიათებს, რაღაც იმპულსურობა, საოცარი ენერგიის მატარებელია პავლე მოციქული, რომ კარნახობს, იქ ვიღაცა იწერს, ხო და ეს რაც ესე იგი გულზე აწובה იმას ამბობს, ეს პირდაპირ დაფიქსირებულია ორიგინალში, ესევე დარჩენილია და ეს იმპულსურობა, ეს ექსპრესიულობა, ეს ნიაღვარი მოდის ფაქტიურად სულიერი ენერგიის, ამის გაგება ესე ადვილი რა თქმა უნდა არ არის. რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია. და აი პავლე მოციქული ფაქტიურად ჩვენ არ გვიტოვებს შესაძლებლობას, რომ ჩვენი ქრისტიანობა იყოს უბრალოდ რელიგიურობა. პავლე მოციქული აცოცხლებს ჩვენში ქრისტიანობას ის საოცარ, ეს რა თქმა უნდა რაღაც ორიგინალური არ არის ამ მხრივ, ამას თავად ქრისტე აკეთებს, ქრისტე საოცარ რაღაცას ამბობს სახარებაში, რომ აი წმენა მგონი სულთმოფენობას იკითხება ეგ თუ მე შემდეგ კვირას, ეს არის იოანეს სახარების მეექვსე თავი, თუ არ ვცდები, სადაც ქრისტე განმარტავს რა არის რწმენა და პირდაპირ ამბობს, რას ნიშნავს, რომ ქრისტე გწამს. ეს ნიშნავს იმას, რომ შენს შუამუცელში, შენს წიაღში, ანუ ეს იგივეა გული, ოღონდ არა ანატომიური, არამედ სულის ცენტრი, რომელიც ანატომიური გულის ზემოთ არის, ნიშნავს, რომ შენი გული, გულისხმობ ისევ ესე იგი არა ანატომიურ გულს. შენი გული ხდება, შენ გულში იწყებს ფეთქვას ცოცხალი წყლის წყარო, რომელიც რომლიდანაც გამომავალი მდინარე მარადიული სიცოცხლისკენ მიედინება. ეს განცდადი გრძნობა, ის სუბიექტური გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა და სწორედ ამას ნიშნავს ქრისტეს რწმენა და პავლე მოციქული ამ სიტყვებს მრავალგზის განმარტავს, აი ამგვარ დამოკიდებულებას მრავალგზის გვაჩვენებს და არ გვიტოვებს შესაძლებლობას ჩვენ გვქონდეს მკვდარი რელიგიურობა. აი მაგალითად ესეთ რამეს ამბობს, როცა ის საუბრობს ჯვარცმულ მაცხოვარზე, ჯვარზე როცა საუბრობს. ნახეთ რა გახსოვთ ეს სიტყვები ყველამ ვიცით, როცა ვთქვათ ჯვრის საკითხავებია და საერთოდ მე ვფიქრობ ეს სიტყვები ყველამ უნდა იცოდეს კიდევაც. იგი ამბობს რომ რა არის სიტყვა ჯვრის შესახებ, ხო? აი როგორ ამბობს, რა არის ჯვარი, ვისთვის რა არის? იუდეველთათვის საცდური, ანუ ჯვარცმული ღმერთზეა საუბარი, ხო? და წარმართთათვის სისულელე. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს არ უნდა გავიგოთ, რომ აქ ეთნიკურ ებრაელებზეა საუბარი, ან ეთნიკურ ბერძნებზე, მაშინდელი წარმართი ბერძნებზე. არამედ საუბარია ჩვენზე. ანუ აქ ლაპარაკია, ვთქვათ, რელიგიურ ადამიანზე ზოგადად, იმიტომ რომ იუდეველებში რელიგიური ადამიანები შეიძლება მოვიაზროთ, ანუ რელიგიური ადამიანისათვის ზოგადად, ხო, რომელსაც ღმერთი წამს. მისთვის ჯვარცმული ღმერთი არის საცდური. რატომ? ხო, ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, ეხლა მე რაში მეხება, მე ხო ჯვარცმული. ნახეთ როგორი რაღაცა არის. რას ნიშნავს რელიგიური ადამიანი? მოდი ესე ვთქვათ. რელიგიური ადამიანი არის ადამიანი, რომელსაც წამს ყოვლისშემძლე ღმერთის არსებობა, რომელიც არის ჩემი საცოდავი პიროვნული არსების საყრდენი, იმიტომ რომ მე ამ ცხოვრებაში მიჭირს უამრავი პრობლემა მაქვს, ხო, არ ჩამოვთვლით რა პრობლემები გვაქვს ჩვენ ამ ცხოვრებაში და აბა ეხლა მე არ მინდა ზეციური ყოვლისშემძლე არსების მხარდაჭერა და რა არის ეს, როგორი დამოკიდებულებაა ჩემი ღმერთთან? მიშველე ღმერთო ამაში, აბა ეხლა მე ვეზიარებო და აბა შენ იცი, მე ვილოცე და ხო ყველაფერი კარგად იქნება. აი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სულ აი პარაკლისი მივედი, აი კვეთებული, სულ პრობლემების მოგვარება ღმერთი როგორ არ და ვის არ ჭირდება, ხო? რა თქმა უნდა. და ეს მიდგომა ასავსებით ლოგიკური, მაგრამ როცა ყველა ადამიანი ამაზე ჩერდება, ეს არის წარმართული მიდგომა, ანუ ეს არის რელიგიურობა როგორც ასეთი, როცა ყოვლისშემძლე ღმერთის არსების გჯერა და პავლე მოციქული გვეუბნება, მაშინ შენთვის ჯვარცმულისადმი ერთგულება საცდურია, იმიტომ რომ ქრისტიანობა რას გეუბნება? რომ ერთგული იყო ჯვარცმულის, ერთგული იყო სიმართლის, როცა ის ძალას არ ავლენს და გეუბნება, რომ მე თუ მდევნეს თქვენც გდევნიან. როგორია, რა არის საკითხი? ესე იგი მე ყოვლის შემძლე არსების და ამ დროს რა, უნდა ვიდევნო? პავლე მოციქული გვეუბნება, ვინც ქრისტესია იდევნება. აი ეს რა? ეს აღარ მოწონს. ეს საცდურია, ჯვარცმული, ანუ სულსტი, მიუსაფარი, დაუცველი, აქეთ რო ჩემი მხარდაჭერა წიდება, ეგეთი ეგეთი ღმერთის ერთგულება ცოტა არ იყოს რთულია და ჩემთვის ეს საცდურია. ადამიანი დღეს ეკლესიაში რომ მოდის, წირვაზე მიდის ადამიანი, დილას რო რისთვის მიდის წირვაზე? რომ რაღაცა წაიღოს და არ ფიქრობს რაღაცა მიიტანოს, რა უნდა მიიტანოს? ერთგულება. თავგანწირული ერთგულება. ჩვენ დაგვავიწყდა ცოტა ხნის წინ როგორ ლომებს უგდებდნენ ქრისტიანებს და ის იქით და აქეთ 20-იან წლებში მე-20 საუკუნისა, აბა ვინ ჩვენთაგანი გაბედავდა, ხე ვიჯდებოდით ესე, აბა მე მეეჭვება რომ ჩვენი მრავალი ჩვენთაგანი გამოსვლის წინაშე დადგებოდა და რაც შეეხება წარმართათვის სისულელე, ხო? ახლა ანუ წარმართი, ახლა იგულისხმება ელინ ინტელექტუალური ადამიანისათვის, რომელიც ინტელექტუალურად ფიქრობს ღმერთზე, ხო? მისთვის ეხლა ჯვარი რას ლაპარაკობ, როგორ შეიძლება ყოვლისშემძლე არსების ამგვარი კენოზისი, ანუ დამცირება, რომ ის ადამიანად მოვიდეს და მოკვდეს. აი აქ ეს ინტელექტუალური გონება სავსებით უძლურია. ასეთი ღმერთის შემეცნება, რომელიც მოვიდა და ადამიანად ჩემთვის მოკვდა, მხოლოდ გულით არის შესაძლებელი და მას ესეთი გონებით, ტვინით, ანუ განჯის უნარით ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეიმეცნებ. აი ეს პრობლემები დღეს ხომ არის? არის. აი პავლე მოციქული გვაფრთხილებს, რომ ესეთი მარტო ამით შემეცნებელი და ყოვლისშემძლე არსების მაყურებელი მხოლოდ ადამიანი ქრისტეს ვერ შეიცნობს. მისთვის საცდურია. და გარეგნულად ქრისტიანის ნიღბით იქნება წარმართი და ესე იგი რაღაც ესე უბრალოდ რელიგიური ადამიანი. ვამბო, რამდენიმე შეკითხვა არის შემოსული მაყურებლის. წმინდა წერილის კითხვაზე საუბრობდით და ერთ-ერთი ასეთი შეკითხვა არის, ანუ გარეგნული ფორმა როგორი უნდა იყოს, თუ შეიძლება რომ დამჯდარმა წავიკითხო სახარებაო. და მეორე შეკითხვა არის პარასკევს არის პეტრე პავლობა და არ ხსნილდება მახო. არ ხსნილდება, რა კითხვასა არ ხსნილდება მახო, რატო არ ხსნილდება, ანუ საერთოდ ახსნილებს მარტო თევზით ქრისტეს ის დღესასწაულები, რომელიც მაცხოვართან კავშირშია. ხო და ეხლა ნუ ისტორიულად როგორ ან ეს კულინარული საკითხები ცოტა მე მწვრალათა ვარ ხოლმე. ისედაც ხანმოკლე გამოვიდა ეს მარხვა. ეგ ერთი და რაც შეეხება საერთოდ უფალს უნდა წამოუდგეთ გულში. ანუ რას ნიშნავს დგომა ფეხზე? სხვათა შორის აი დგომაზე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ როცა ვდგავართ ხშირად, შეიძლება იდგე ისე, რომ ჯობია დაჯდე. ანუ ცალ ფეხზე იდგე, მერე მეორე ფეხზე გადავიდე. არა, არ შეიძლება. ან ან რომ ფეხები ეს გაჩაჩხული აქვს ხოლმე და რო დგას. სხვათა შორის ეს მამები არ მიწყენენ, ჩვენ სასულიერო პირებსაც გვემართება ესე. მამებო არ უნდა ვიდგეთ ეხა ფეხებ გაჩაჩხული წირვაზე, იმიტომ რომ მთელი ჩვენი შინ საერთოდ ხორცი და სული ერთობაშია, როგორც აი დონით შემოყრილი არ შეიძლება ილოცო. ხო? აი ესევე არ შეიძლება ფეხებ გაჩაჩხული ილოცო. უნდა ჩამოქნილი სანთელივით, აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში რო აღწერილი, ფეხები ერთად შეტყუპებული, ხელები ჩამოშვებული და გარინდებული ღვთის წინაშე და მთელი შენი არსებით უნდა იმყოფებოდე გულში, ანუ ანატომიური გულის ზედა ნაწილში და იქიდან აღუვლენ, იქიდან არა, იქ აღუვლენდე ღმერთს შენს სავედრებას, შენ თვითონაც იქ უნდა იყო და პასუხსაც იქ უნდა იღებდე და როგორც კი ეს ფორმა ირღვევა, რაღაცა ხელები, ხან ერთ ფეხზე, ხან მეორე ფეხზე, ან ფეხებ გაჩაჩხული დღეხარ, ეს იმ წამსვე ირღვევა. ეხლა რაც შეეხება ჯდომას. ჯდომა ასევე შეიძლება იყოს რაღაცა ესე იგი უაღრესად აი ფაქიზი ღვთის წინაშე და ეს ჯდომა შეიძლება ისეთი იყოს, რომელიც ძალიან ბევრ დგომას ჯობია, ესეთ დგომას წეღან რო ვთქვი და ანუ ამ შემთხვევაშიც ხარ დამჯდარი, მაგრამ ღვთის წინაშე დამდგარი. ანუ წინა წერილი რა თქმა უნდა შეიძლება იკითხო დამჯდარიც, მაგრამ აი კიდევ ვიმეორებ, ეს ჯდომა არის იგივე დგომა, ხოლო ზოგიერთი დგომა სულიერ განწყობას გააჩნია. ხო, აი ზოგიერთი დგომა არის აი წამოკოტრიალება, იგივე ანუ თავისი მდგომარეობით. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, მთავარი შინაგანი მდგომარეობაა გულისა და დამერწმუნეთ, თუ ადამიანი გულის წინა წერილის კითხვის დროსაც და ყოველთვის ღმერთს ეძებს შიგნით, აუცილებლად ეს ისეთ ფორმას მოგვცემს, რა ფორმაც არის სათნო ღვთისათვის. დახვეწილს რაფინირებულ კლასიკურ ფორმას ღვთის წინაშე დგომის. დიდი მადლობა, დაგვაძლოთ სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოვიწურა, უღრმესი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისათვის. გვესაუბრობდა ჯვართამაღლების ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე. ლოცვის დროა, ერთად აღვავლინოთ ჩვით გზის ლოცვა და შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ.